სულხან საბა 73 ნომერ კორპუსში მცხოვრებ მოსახლეობას მოუწესრიგებელი საკანალიზაციო ქსელის პრობლემა ბოლო რამდენიმე წელი აწუხებს. ადგილობრივების თქმით, მრავალსართულიან საცხოვრებელ კორპუსში სარდაფი მუდმივად იტბორება, რაც ანტისანიტარიას ქმნის. Ძალიან დიდ პრობლემას გვიქმნის საკანალიზაციო სისტემის მოუწესრიგებლობა, ფეკალური მასები ჩაედინება ბინის სარდაფებში და არის გაუსაძლესი მდგომარეობა. ვერ სარგებლობთ სარდაფით, თავისთავად ცხადია. ეხლა ზაფხული მოდის. ეს პრობლემა, ახალი პრობლემა არ არის, თითქმის ერთი წელია რომ არის ეს პრობლემა. ვიხშის შვილო ვერ გამოვდივართ, გარეთ სუნია, საშინელი პატარები მყავს, ტყუპები და ვერ გამომყავს გარეთ, იმის გამო რომ საშინელი მდგომარეობაში ანტისანიტარიაა ძალიან. და წუხართ ყველა და რაც შეგვეძლო ჩვენი სახსრებით გავაკეთეთ და მეც ვერ ვაკეთებ ჩვენ და თუ ვინმე დაგვეხმარება ამ საკითხში ძალიან კარგი იქნება. Როგორც კორპუსში მაცხოვრებლები ამბობენ, დახმარების თხოვნით შესაბამის სამსახურებს რამდენჯერმე მიმართებს, თუმცა საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგება ამ დრომდე არ მოხერხდა. ანტისანიტარი არის პადვალში. ვერ ჩავდივარ, ცეთო იმ ხელა წყალი დგას. ყველაფერი მოკლედ არ ვიცი რა გაჩება. ჯერ ერთი გამოეთხება ძირი სახსრე დაგვენგრევა თავზე ამ ხელა კორპუსში. არავინ ყურადღებას არ გვაქცევს. ყველგან ვიყავით, დავრეკეთ, მივედით, მიმართვეთ მერიასაც, არავინ არ მოვიდა. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ქუთაისის სერვის ცენტრში აცხადებენ, რომ სამუშაო ჯგუფი ადგილზე რამდენჯერმე უკვე მივიდა სარდაფიდან ამოითუმბა წყალი. საკითხის გადაჭრა კი მას შემდეგ მოხდება, რაც ქალაქში წყალარინების ქსელის მოწესრიგება დაიწყება. ანალოგიური მომართვა იყო 18-ში, ჩვენ იმავე დღეს ოპერატიული რეაგირება გავაკეთეთ და ეს პრობლემა მოუხსენით. მიუხედავად იმისა, რომ წითელ ანუ მათ საკუთრებაში არსებული ქსელი გვიქმნის პრობლემას. ჩვენ მზათავართ, რომ რამდენი შემთხვევაც იქნება მოგმართონ და აღმოფხრათ ეს დეფექტი, ასე ვთქვათ. წყალი ამოიტუმბება, ჩაირეცხება წნევი და ასე შემდეგ. რისი საშუალებაც გააჩნია წყალმომარაგების კომპანიას, კერძოდ ქუთაისის სერვისენს, ჩვენ ვარს არ ვეტყვით არცეთ მოსახლეს. საკითხი გადაიჭრება მაშინ, როდესაც ქუთაის მთლიანად გლობალურად მოეხსნება ეს პრობლემა და რეაბილიტაცია ჩაუტარდება წყალარინების ქსელს. პროექტის განხორციელება კი მომავალი წლიდან დაიწყება.